თათა ხარ? ერა ძმაო, ენა როგორ თამაში. თამაში იყო გვარბო, შენა დასაწყებია. არა, 3 წუთი, 3 წუთი. გიამას, გიამას. 3 წუთი გვაცალეთ რა, კამერა შევცვალეთ და მოდი მე გავაღებო. ბიჭო, ეს ბურთი გავაგორე და ზუსტად ფეხი გავუშვი. ბოდიში ტარიელეთი ვიღებ. აჰა, მე არ შეგიშალო რა ხელი. ნუ მოდი ხარ ბიჭი, აც თავით მაღლა. მოვიდა? როგორც ეხლა ვქიტა იმის გულიშის ერთ-ერთზე ხოლმე ვერი. მაგდები თუ პრობლემა იყო ცოტა ადრე. რაზაც მოვიდა და მე ვთქვი, რომ მეც მაგას ვხედავ. ხო ეხლა აი ჩვენთვის. მე ამის შენობა. თუ გინდა არა, ზაზა მუთხრა რა გინდა დატოვე ეხლა, მაგრამ ის რო ეს ვერა რა. ეგრე იყო და რა ვქნა ეხლა. 2 წუთი. მე ძმაო, ნაკრების არავის არ მithქვია, არა, ჩიტო მოვიდა გაუტარიელი მას, რატო არ მითქვა შენ ბიჭო? რატო უნდა მეთქვა, მე ნაკრები მყოლდა, ხო მე და გოჯა. გამოცდილი. მე ეხლა მოგიყვანო და ჩემი გულით დატოვე და კარგი გაუშვა. არ გამოდის. ხო აიყვანებენ. ხო და მიხედე ეხლა. მიხედა რა, აგე რა, ბავშვმა რა. ერთმა გაუმარჯოს. ეხლა ეს პატარა ცხომო ჩიტაო გაგიჟებულია რა თქმა უნდა. არ ყავს ამაზე უკეთესი არ არის და. უცხრამეთს დაუძახებენ ეხლა რა. ნაკრე არა, ხიზანას ესო ვინ არის? ეგეთი არავინ არ აყვავს. მე ვთხარ რა 19 16 წელს ეხლა რა. მაგრამ აიყარა და. აი ხო. ზევიტო ნიკო, ხო ნახე კი, დღეს ნახე. მომატებულია. კი, ვენაცვალე. ჩაითო? ჰა? კი. ჩაითო, ჩაითო, ჩაითო. ვასკა! აუბივართ ეგრევე. შო პირდაპირია, ხო? შო შეგიძლია დაიწყო. დაიწყო, დაიწყო, დაიწყო. აიცა მიკროფონი რა. ადის ეგრე. ბოლომდე. არა. არა. როცა ხედავ მოდი. ნუღა მოდი და ნუღა იყო. აცი მოყავს და მიგე. აცი პირიქით სამკუთხედი. და ვერი ასე. გამარჯობა, პეტე ლაივის YouTube არხზე ვიწყებთ პირდაპირ რეპორტაჟს მარაკანის სტადიონიდან. აქ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო 14 წელს დაბადებულ ფეხბურთელთა შორის მშვიდობის თასი. აიღებს სტარტს, აი აიღო როგორც ხედავთ სტარტი და თბილისის ინტერის მეტოქე რუსთავის 2-2. გაგაცნობთ გუნდების შემადგენლობას. ინტერი 1, ნომერი 1 ჯავახიშვილი სანდრო მარჯვენა მცველი, ნომერი 8 ჩიკვაძე სანდრო მარჯვენა მცველი, ნომერი 4 კუბანოვი რასული ცენტრალური მცველი, ნომერი 6 შიდაია თემური მარჯვენა მცველი, ნომერი 6 ომრიანი ლუკა გუნდის კაპიტანი ცენტრალური ნახევარმცველი, ნომერი 9 ლუკაშვილი ილია ცენტრალური ნახევარმცველი, ნომერი 7 გაპანაძე ერეკლე მარჯვენა ნახევარმცველი, ნომერი 11 ქუჩია დემეტრე მარცხენა მცველი და ნომერი 10 ომარაძე ვაკო ფორვარდი. ქადარიჩი არიან ნომერი 21 აპანაძე გიორგი, ნომერი 13 ცუცკილიძე სანდრო, ნომერი 14 რებაბიშვილი დაუშვილი ზუკა, ნომერი 17 ჯავახიშვილი ლაზარე და ნომერი 2 ასანიძე საბა. ასევე ქადარიჩი არის კიპერი მშვილდაძე დანიელი, გუნდის მთავარი მწვრთნელი ია ნადირაძე, მწვრთნელი დათო ჩხეტია. რუსთავის გორდა, ნომერი 1, ოთო ბედიაშვილი, ნომერი 11, საბა ბერიაშვილი, ნომერი 31, გაბრიელ გერაშვილი, ნომერი 5, ილია წევლიძე, ნომერი 21, ნიკოლოზ სადაშვილი, ნომერი 22, მიქელაშვილი გაბრიელი, ნომერი 10, მიშველიძე ივანე, ნომერი 9, გაბრიელ გელაშვილი და ნომერი 8, გოგოლაძე ვაჩე. ქადარიგში არიან ნომერი 2, შოყირაძე გიორგი, ნომერი 17, ჯავახიშვილი დავითი, ნომერი 20, ბერიაშვილი ბექა, ნომერი 77, კურტანიძე ერეკლე, ნომერი 6, დემეტრე ყესერაშვილი, ნომერი 25, ფერაძე გიორგი, ნომერი 24, ციაძე დათა, ნომერი 7, გოგოლაძე ნიკოლოზი და ნომერი 19, გიორგი ჯიმშიაშვილი, გუნდის მთავარი მწვრთნელი გიორგი მიშველიძე, მწვრთნელი ამირან გოგინავა. დიახ, ძვირფასო კეტელაევის მაყურებლებო, დაიწყო როგორც ვითხარით რამდენიმე წუთის წინ შეხვედრა, დიახ, მშვიდობის თასი მიმდინარეობს მარაკანაზე. იცით რომ ეს თასი ძალიან ტრადიციულია, მე-13-ად იმართება და ძალიან დიდ ინტერესს იწვევს ეს ტურნირი და აი ზალშია ტრიბუნა. კი ბატონო. ინტერი ხო ახლა გამოაცხადე, ესენი იყო და ინტერის არ იყო შემადგენლობა. და გამოაცხადე რომ დაგვიანებით ვიტყვით რა. ინტერის შემადგენლობა. მეკარე პირველი, ჯავახიშვილი სანდრო. ნომერი 8, დიახ, გავიდა გოლი, აი ხედავთ თქვენ ახლა. გაიტანა რუსთავის გორდამ, გატანილი გოლის ავტორი ნომერი 8, ბატონო, ინტერის შემადგენლობა. მეკარე პირველი, ჯავახიშვილი სანდრო. ნომერი 8, დიახ, გავიდა გოლი, აი ხედავთ თქვენ ახლა. გაიტანა რუსთავის გორდამ, ბატონო. დიახ, ინტერის შემადგენლობა შემდეგნაირია. ნომერი 1, ჯიქაშვილი სანდრო. ნომერი 8, ჩიკვაძე სანდრო, მარჯვენა მცველი. ნომერი 4, ყუბანოვი რასული, ცენტრალური მცველი. ნომერი 5, ჩიტაია თემური, მარჯვენა მცველი. ნომერი 6, გუნდის კაპიტანი ონიანი ლუკა, ცენტრალური ნახევარმცველი. ნომერი 9, ჯუგაშვილი ილია, ცენტრალური ნახევარმცველი. ნომერი 7, კაპანაძე ერეკლე, მარჯვენა ნახევარმცველი. ნომერი 11, ქურჩია დემეტრე, მარცხენა შემდგომი და ნომერი 10, ომარაძე ვაკო ფორვარდი. ქადარიგში არიან ნომერი 21, კაპანაძე გიორგი, მარჯვენა შემდგომი. ნომერი 13, ცუცკიძე სანდრო, მარცხენა შემდგომი. ნომერი 14, ბებაღიშვილი დაუშვილი ზუკა, ფორვარდი. ნომერი 17, ჯავახიშვილი ლაზარე, ცენტრალური ნახევარმცველი და ნომერი 2, ასანიძე საბა, მარჯვენა მცველი. აქვე გეტყვით, რომ ქადარიგშია მეკარე მშვილდაძე დანიელი, გუნდის მთავარი მწვრთნელი გია ნადირაძე, მწვრთნელი დათო ოჩხეტია. კი ბატონო, გეტყვით, რომ ტაიმი 9-9-ზე თამაშობენ, ორივე გუნდი რა თქმა უნდა და ტაიმი შეადგენს 25 წუთს, პირველი ტაიმი და მეორე ტაიმი ასევე 25 ჯამში 50 წუთი. კი ბატონო, აუტიდან ჩამოაწოდეს ბურთი რუსთავის ფეხბურთელებმა, აი მარცხენა თასს ხედავთ ჩვენს ეკრანებზე. დიახ, დავასრულებ ჩემ აკითხვას, რომ მე-13 იმართება მშვიდობის თასი. დიახ, საგებათო მდგომარეობა და კიპერი ადგილზეა ჩიკვაშვილი სანდრო. კი ბატონო, იქე გაათამაშეს ბურთი თბილისელებმა. გეტყვით, რომ წითელ ფორმაში თამაშობენ ინტერის ფეხბურთელები და ლურჯ ფორმაში გახლავთ რუსთავის გუნდი 2-2. კი ბატონო, მოედრი ცენტრი, აი თავის კარგად თამაშობენ. ომარაძე ვაკო, კი ბატონო, აი ეს ფეხბურთელი იყო თქვენს ეკრანებზე. გრძელდება შეხვედრა. აქ მარცხენა მხარზეა ბურთი. კი ბატონო. წინ გადაცემა და ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები. დიახ. აუტიდან ბურთს შეიტანენ. რუსთავი გორდას ფეხბურთელები შეიტანენ. ბურთი პირდაპირ გაუშვეს აუტზე ინტერის ფეხბურთელებმა. აუტიდან გულწა ხედავთ ჩვენ გასწიან ლურჯ ფორმატში გამოწყობილი ფეხბურთელები. ნომერი 5, ჩვენს ეკრანებზე. წეველიძე ილია, დიახ, მას დაატოვა ბურთი აუტიდან. კუთხური ბურთმა დატოვა მოედნის პირიქით ფაზი და კუთხურიდან ბურთს ჩააწვიან 22 ფეხბურთელები. აი ჩვენ ხედავთ მარცხენა ფლანგზე. სტანდარტი ჩაწოდება მაღალი, არ გადასცია ბურთი. და აი წითელ ფორმატში გამოწყობილი ფეხბურთელია პირველი ამ შემთხვევაში და კარგად გამოგვივებს ისე ფაზე. კი ბატონო. ბურთი დარჩა აი ჯარიმა და ბურთი დარჩა თბილისის ინტერის ფეხბურთელებს. შეგახსენებთ ანგარიშიან ძველი ფეხბურთის მთავრობები არის. ინტერი ბურთთან კარგად თამაშობს მასთან. ინტერის ფეხბურთელები და თუმცა ბურთმა დატოვა მოედნის ერთი ფაზი. აუტიდან ბურთს შეიტანეს რუსთაველები, შეიტანეს. პირველ რიგში კარგად თამაშობენ ლურჯები, ფლობენ ისინი ბურთს, როგორც ხედავთ. კარგი მოკლე გადაცემები, აი გრძელდება მათი ბურთის ფლობა, როგორც ხედავთ, აი არქიანი დაეუფლა ახლა. ისმენიძე, მოედნის შუა. თუმცა ნახევარ დაცვაში მაგრად დგას ინტერი. კონჩეტევა. მოედნის შუაში გახდა ბურთი და დარტყმა შორი მანძილიდან და ძალიან არაჯიდი მოედნის ცენტრიდან მოვიდა ახლა. ეს დარტყმა, თუმცა როგორც ვითხარი, ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები. აი კიპერს ხედავთ ჩვენ ბედიაშვილი ოთო გაათამაშეს ბურთი რუსთაველებმა, წინ გადაცემა ჯიშში გამიხდა ამოდენილი ეს გადაცემა მარჯვენა ფრთა დაიწყო ამ შემთხვევაში. კარგად მიიწევენ წინ რუსთაველები. გელაშვილი გაბრიელი ჩაწოდება მეტოქ საჯარიმოში და კარგი ეფექტური დარტყმა ახლა ზურგს უკან ვარდნით და თუმცა ამ დარტყმას არაფერი მოხდოლია განსაკუთრებული. მეკარე ჯიხვაშვილი საგრულ შეიტანა ბურთი თამაში. ბურთმა დატოვა მოედნის ზემოთში ხაზი. ბატონო და ბურთს შეიტანენ თბილისელები. დაატოვა საუთიდან ბურთი. ისევ ინტერი. ბატონო, თუმცა დაკარგულია. რუსთაველები ძალიან ნახევარზე. კი ბატონო. თუმცა დაკარგეთ მას ბურთი. მეჩვიდებელებმა მიიღო ბურთი ჩვენივრად. კარგად დაკონტროლებდა ახლა ეს ფეხბურთელი, თუმცა დაჯმა შეაჩერა მათი კი ბატონო და გაზიანდა როგორც ხედავთ. რუსთავი მორგან შავი ლევანი შეაჩერა მათი შეხვედრის. ყველაფერი აბსოლუტურად ყოფილია და განახლდება მათში. დიახ, გეტყვით რომ აქამდე გაიმართა რამდენიმე შეხვედრა, ავაზა წითელი გრანდი 1-2-0, ავაზა ლურჯი თბილისის თბილისი 1-1, დიახ, ავაზა თეთრი 35 საფეხბურთო სკოლა 10-1 და დუშეთის აკადემია ხაშურის იერიასთან 0-2 დამარცხდა. კი ბატონო, ბურთს ფლობენ ლურჯები, აი რა მარცხენა ფრაზია უკვე ბურთი. კარგად მანევრირებს ახლა მერვე ნომერი. ჩვენივრად გოგოლაძე ვაჭე გახდა ეს ფეხბურთელი. საფიფათო მდგომარეობა ის თუმცა რუსთავი. კომენტარი რომ მიყავს. ხო. გლიჯავს ეს. საკონტროლებდნენ ლურჯები და აი კიპერს ხედავთ ჩვენს ეკრანებზე კი ბატონო ბედიაშვილი ოთო. კი ბატონო წინ ძლიერად გადაგზავნა. გამოდი. ძალიან ძლიერად და მეორე მეკარე მივიდა ბურთი. ჯარიმა დიახ. საფიფათო მდგომარეობა ახლა ინტერის არის წინასწარებია, დიახ. ჯარიმა როგორც არის და ათიანი ბურთთან მიშველიძე ივანე აღმართეს ცოცხალი კედელი ახლა. ინტერის ფეხბურთელები ცოცხალ კედელში სამი ფეხბურთელია და არა, მეცხრე ნომერი. არა, კაი, დარტყმა და არის მეკარისაგან. მარცხენა დაბალ კუთხეში დაუყარა. ირა? მეათე ნომერმა და ისვერიძე ივანე გატანილი გოლის ავტორი და არა, მეცხრე ნომერი. არა, კაი, დარტყმა და არის მეტალისაგან. მარცხენა დაბალ კუთხეში დაუყარა. ირა? მეათე ნომერმა და საჯი მისცემს ნიშანს და გამამსხვრეველ ტექნიკას. პაუზა. შეცვლები, ინტერის შემადგენლობაში მეათე ნომერი გავიდა. ნოემბრიდან ყომარაძე ვატო და მე-14 ნომერი შევიდა. მებაღიშვილი დაუშვილი ზუკა ხორვატი გახდა თეთრში წელი. ინტერის შემადგენლობაში როგორც არის ცვლილება მოხდა. დიახ. მარჯვენა ფრთაზე აი ეს მეათე ნომერი გატანილი გოლის ავტორი მისვერიძე ივანე და სპეციალისტი ჩაატარეს. არა, მეხუთე ნომერი და წეველიძე ილია გაათამაშეს ილია, აი ისევ ზურგები თან დაკარგეს მარჯვნივ. თათიკონ ჩედევა ახლა. კარგია ჩქარება, ვიწევს შვენივრად, კარგი გადაცემა გამოჩენილი. წინ ვიწევს თბილისელები და მეტნი იყვნენ ახლა დაცვა გინდა. შეტევის მეორე ფაზა, კარგი მანევრირება, კარგი მოძრაობა. გაჩნდა ახლა 2-1-ზე თბილისელი მერვე ნომერი. ყოშა, სიტუაცია სანდრო გახდა თეთრ-ბურთელი. მარჯვენა მცველი, თუმცა ბურთთან იყვნენ აი შეხედავთ. კარგი ვარდით ახლა თბილისელმა ბურთი გადააგდო. აუცი ნომერი 20 ყურბანოვი რასული ცენტრალური მცველი, ვისაც რომ ამ თეთრ-ბურთელმა ბურთი გაუძა აუცე. აუციდან ბურთს შეიტანენ 2-2 ფეხბურთელები. არ ჩქარობენ რუსთაველები. იქი, წავედი და წავედი. წეველიძე ილიამ ჩააწოდა ბურთი. აუტიდან ისევ წეველიძე ჩაწოდება. მეტოქის არის მიმართულებით, თუმცა დაცვაში ლიდერი ამ შემთხვევაში ძალიან კარგია. აუტი მე-13 ნომერმა გაუშვა ბურთი აუტზე. წეველიძე სანდრომ ახალ შემოქმედა. აუტიდან ჩააწოდეს რუსთაველებმა. ისინი აკონტროლებენ როგორც ხედავთ ეს ეკრანზე, მარჯვენა ფრთაზე არიან ლურჯები, თუმცა დაატოვებდნენ მას ორ-ერთი რუსთაველებს და გრძელდება ახლა მორიჯი ძიერიში ინტერის, თუმცა მოედნის ცენტრი დაკარგეს თბილისელებმა. ბურთმა დატოვა მოედნის გვერდითი ხაზი, აუტიდან ბურთს შეიტანენ 2-2 ფეხბურთელები. დააწოდეს თავი კარგად თამაშობს დაწოდეს და მორიჯი დატოვა ბურთმა მოედნის მარჯვენა კონკრეტულად მოედნის გვერდითი ხაზი გადაკეტა ბურთმა აუტიდან ჩააწოდეს ბურთი, როგორც ხედავთ 2-2 ფეხბურთელებმა ისე იტოვებენ ბურთს. გოგოლაძე ვაჩე გახდა ფეხბურთელი დარტყმა და გადარჩა მესამე გაშვებულ გოლს ახლა ინტერი თბილისი. კარგი იყო ამ შემთხვევაში კიპერი და გადაარჩინა თავი. ტარი. აუტი ამჯერად მარცხენა მხრიდან აუტიდან ლურჯები გამოაწოდეს ნომერი 6 წეველიძე და ისევ აუტი ამჯერად ინტერი ფეხბურთელებმა დააწოდეს აუტიდან. ისინი აკონტროლებენ თავიანთ ნახევარზე. დიახ, აი, გრძელდება მათი მოედნის ცენტრი. დაკიფათა ეპიზოდი და დარტყმა და აჩნდა მიზანს ეს დარტყმა კარიგა. კი ბატონო. ჯიხვაშვილი სანდრო ნომერი პირველი. კი ბატონო. თუმცა არა. თამაში. და მივიდა მეორე კიპერს ამ შემთხვევაში. იმედი წინ აი ძლიერად გადაგზავნა. მიიღო ფეხი ახლა მეცხრე ნომერმა დარტყმა და გადარჩა. ბატონო გერლაშვილი გაბრიელი ურტყამდა წინვალე, თუმცა იყო ჩაღა ინტერის კიპერმა ჯიყვაშვილი სანდრო. ბატონო აი ერთი და აი ჩაქედა. აჩქარობ რა თქმა უნდა. Давай, მივიდა! მიდი! ვითომ ვერ გაიგე. გოგოლაძე ვაჭირდა. მე რო გაიარე, მეც ხო გავიარე. გაჭმა გადასცა განახლდა. ბოლომდე! თბილისელები გულთან. ბოლომდე დურგლი! კარგად მიიწევს მოედნის შუა. თბილისელები კარგი მანევრირება, კარგი განზომილი გადაცემა. სრულოძრაობა და დაკარგეს. ხელს გამოწყობილმა ფეხბურთელებმა მეათე ნომერი ქრება გუჩუნიძე. მეთექვსმეტე ნომერი გადაცემა ახლა. ბერიაშვილი საბასხოს და აუტიდან გუშტარციან ინტერფერენციებს გამოხდენ. ეს გადაცემა სამართო გამოსცა და აკონტროლებენ გურჯები. თუმცა იქ დაკარგეს გურჯებმა ბურთი, კარგი მანევრირება. მე-14 ნომერი შვენიერი იყო ამ ეპიზოდში. ნებაღიშვილი დაუშვილი ზუკა გახლავთ ეს ფეხბურთელი ხორვატი. დიახ, ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლებში დარტყმა კარგა. ბედიაშვილმა შეიტანა თამაში ნომერი 5 წეველი. იარე მეშო! იარე! მივიდა, აია. ბატონო. ეშელაშვილი შეცვლა შეიდა ეს ფეხბურთელი დემეტრე ბატონო და ბურთმა დატოვა მოედნის გვერდითი ხაზი. როგორც ვიხარით, ორ ფეხიან უპირატესობას ჩნობს. მოვიდა რუსთავი, გული ორია ანგარიში. ჩვენს ეკრანებზე მარცხენა მაღალ ლაივი და დაფიქსირებულია ეს ანგარიში. გურჯები მორჯები მორიგში. იერისი არიან მარცხენა ფრთაზე 24 ნომერის თუმცა მეშვიდე ნომერი არის იყო კაპანაძე ერეკლე მარჯვენა ნახევარმცველი. აუტიდან ბურთი შეიტანეს. დაკარგეს მათ ბურთი. მეშვიდე ნომერი აი ახლა ვახსენე კაპანაძე ერეკლე. წინ მიიწევს ჩვენივრად. კარგი გადაცემა. დაკარგეს მოედნის შუაში. გამოიტანეს ძალიან საჯარი მოსამსახურებიდან რუსთაველებმა ბურთი, თუმცა დაკარგეს მათ ბურთი. ფიქრები და თუმცა თბილისელებმა ანალოგიურად დაკარგეს ბურთი. კი ბატონო, მოეცა აი ერთი ხაზი გადაკეტა ბურთმა და აუტის შედეგად კი ბატონო ბურთს თამაში შეიტანენ აუტიდან. 2-2 ფეხბურთელები ამას გააკეთებს 24 ნომერი. ბატონო, სულაძე დათა, აი დათა და ჩაატო დათამ ბურთი. კარგი ამ შემთხვევაში ინტერი და ისევ და ისევ აუტი. აუტიდან შეიტანენ გურჯები. შეიტანეს. ისე 24 ნომერი. და ისე და ისე აუტი. ნაბიჯ-ნაბიჯ მოიწია მიმართებული. 2-2 ფეხბურთელები. კი ბატონო. ბურთთან 2-2. აუტი. ექა! აუტიდან. ისე და ისევ აი ამ პლანზე მერამდენი აუზია მიხასო ამ ბატონებო და ბატონებო პეტელაევის აბსოლუტურად რაუდი გამოაჩენა. კარგად მოწვა ხა ორი ფეხბურთელი სისტემა. და იქ დაეხმარნენ. მოვიდა! და თბილისელებმა შედეგად დაკარგეს ოთხი შეტევაში. კი ბატონო, ზოლა ბურთისთვის მოედნის შუა, კარგი გამოზომილი გადაცემა. რუსთაველთან შესრულები, თუმცა დაკარგეს ბურთი მოედნის ცენტრში გახდა. ბურთი და ის რადგანაც გადაიყვანა ამ შემთხვევაში. გენიურად ტექნიკურად ვარდნით აარტყა ახლა ბურთი თბილისელმა რუსთაველმა. მოედნის ცენტრი. 14 ნომერმა მიიღო ბურთი, შეიძლება დარტყმა და გადასცა ამ ეპიზოდში 2-2. ჩვენივრად მიყანდა ახლა მე-14 ნომერი. მებაღეშვილი დაუშვილი ზუკა ეს ფეხბურთელი იქ არის. 2-2. 4-2. მარცხენა მხრიდან. გაწოდება, კარგად აქციეს ბურთი თბილისელებმა. დაცვაში ახლა კარგი იყო. 2-2 წამოიტანეს თავის არის მისადგომებიდან რუსთაველებმა ბურთი და აი გრძელდება ბურთისთვის ზოლა და ძლიერად გადაგდანეს რუსთაველებმა. აი მოიშორა, პიანურად მოიქცა თბილისელი მეხუთე ნომერი ინტერის ფეხბურთელი. ბატონო ისაია თემური მარცხენა მცველი. დიახ და მორიგი კუთხური მორიგი კუთხისთან იყო მარცხენა მცველიდან. ბატონო აღარ შედახმე ორი თამაში რუსთავის 2-2. ბატონო გაწოდება მაღალი. კარგია ახლა მეკარე. არში ჩახდევა ცდილობდა ახლა. რუსთაველი და ადგილზე გახდა ბურთი. ფიხვაშვილი სანდრო პიტერ. მოედნის შუა. გამოიწიე. იტანს ფეხბურთელები ნომერი ნატანაძე მარცხენა ნახევარმცველი გახდა კი ბატონო დიახ დასრულდა ძვირფასო მაყურებლებო მატჩის პირველი ნახევარი ანგარიშია 0-2 თამაში მიგებს 2-2 ჩვენ შევიცემოთ ფეხბურთელებთან ერთად 10-12 წუთი და ორი რუსთავი ორი შეხვედრა 2-2 ბატონო თავიანთ ნახევარს აკონტროლებენ და აი მე გადაცემები ზუსტად თამაშობენ ნომერი 20-ია ობანოვი გასული ფეხბურთელი ბატონო მოედნის ცენტრი არის ჩიტაია თემური ბატონო მარცხენა ფრანზე გადაიტანეს ახლა ინტერის ფეხბურთელებმა და ბურთმა გაზოლა მოედნის ხაზი. ბურთს თამაში შეიტანენ თბილისელები, სწორედ რომ ჩიტაია ჩემთან გაუჩნდა. ისე მეხუთე ნომერი. ეს მეხუთე ნომერი. ამ შემთხვევაში აბანაძე მარცხენა ცენტრი შეცვლაზე შესული ფეხბურთელი გახდა აი 21 ნომერი კარგად ფლობს. ხოჭა. კარგი მანევრირება. დარტყმა, მცდელობა სწორი მანძილიდან, თუმცა არ გამოიწვია. თან უკვე გახდავან რუსთავის ფეხბურთელები კონკრეტულად 2-2. ბატონო, აი აზიანი რა კარგია ხო? გამორჩეულია ეს აზიანი. მიშელიძე ივანე. კი ბატონო და გრძელდება შეხვედრა, როგორც ხედავთ, დიახ. აი, ხმა დაწვა მე. აუცილებლად გაუშვა ნომერი 1 უბანოვი რასული ცენტრალური მცველი კარგად გაისარჯა ამ ეპიზოდში. კი ბატონო. კამერის წინ ფრთხილად რა, არ უნდა რბიხარ რა კამერა. მე ხვდები თუ გუნდაო ხო? არ მცდელობა მოსული, თუმცა არ გამოვიდა ახლა. 2-2 ფეხბურთი, თუმცა ფლობენ ისინი გუნდს და აი ჯარიმა დაჯარიმება ხა ინტერის ფეხბურთელები საფეხბურთო სტანდარტი, აი მეცხრე ნომერი ლუკაშვილია ცენტრალური ნახევარმცველია ეს და აი საფეხბურთო ეპიზოდი გუნდს ისწორებს. 2-2. გადარბენა და კარგი მანევრირება ხო, კარგი ხდება ძალიან კარგი იყო. გაუგზავნე კარგიან ჯგუფს გამოაცხადეს კარგი მიღება. არაფერი გელდება. ათიანი ახლა გახდა ცოტოვანში 2-2 და არც კარგი არაფერი არაფერი. განსაკუთრებული გუნდის კაპიტანი გახდა ეს. ივანე ფურთანი ფლები მოეკუთვნა კაპანაძე კარგად ჩაერთო შეხვედრაში. თუმცა ლურჯები ფლობენ კარგი მანევრირება, კარგი მცდელობა მოხდება, თუმცა ის ნომერი 2 კარგი იყო ამ ეპიზოდში. თბილისელი ბატონო ასანიძე საბა მარჯვენა მცველი. შეხვედრაში აი ფლობენ სამი გრძივად ლურჯები გუნდს თაზე უნდა გითხრათ რომ დიდი ინტერესი გამოიწვია ამ გუნდმა. კარგად თავი თამაშობს, კარგად ძველი ინტერის კოჩა ხუთაეულა კუპერი, სანდრო და კარგი გრძელი გუნდის გადაცემა. ჩვენივრად ნომერი 11 კარგად მიიწეოდა წინ. პიჩია დემეტრე, მარცხენა შენკელი. კი ბატონო, აი ფლობენ ისინი გუნდს მეტოქის ნახევარზე გადავიდნენ. თბილისელები მოედნის შუა ბრძოლა ის გუნდისთვის. შეტევის მეორე ფაზა კარგი მანევრირება და აი დაკარგეს. დელაშის გაბრიელი გადაცემების გასვლას საშეცვალეს ახლა რუსთაველებმა მარჯვენა ფაზზე გაყვავა ისინი ნომერი 9 თუმცა მეხუთე ნომერი თბილისელი კარგად იჯებოდა ამ ეპიზოდში და აი ყოჩა ნომერი 4 თურქი ასე გაუსვა აუცე ბატონო ყოფანოვი რაცული ბიჭებო რა რა კარგი იყო ამ ეპიზოდში აქე გადმოდი ბიჭებო რა აქე მუდარბი დიახ, მე ჩემას დავასრულებ, დიდი ინტერესი გამოიწვია ამ ტურნირმა. დახმარება, აი, არაფერი. მერვე ნომერი ვის დახმარება? არის მიმართულებული მეტოქის. ვაშე გოგოლაძე ჩემთან მისი თავი. დახმა კარგია. ნომერი 2. ასანიძე საბაბა. კარგი თამაში რა. ის თმამიდა რომ მრავალრიცხოვანი მაყურებელი ეხება. შენ არა? შეიძლება შევიდრე. უნდა ითქვას, რომ დაიწყო, დღეს დაიწყო მარაკანაზე, თუმცა ზოგადად ახალი დაწყებულია ეს ტურნირი და მშვიდობის ფასია. ვიცით რომ მშვიდობა სიტყვა რას ნიშნავს, ძალიან კარგი სახელწოდება ამ ტურნირს. მშვიდობა კონდეს ძირფასო მაყურებლებო და არტისტებს გაუმარჯოს და მშვიდობა ჩვენს ქვეყანას. ბატონო, გუნდმა დატოვა მოედნის ფარგლები. ბატონო, აი ადრიანი გუნდის კაპიტანი, ბატონო, აი რა კარგი ბიჭუნა გაქვთ ეს ფეხბურთელი. შიშველიძე ივანე 2-2 კაპიტანი გაქვთ. აი გაათამაშა. დაცვაში ახლა ჩაწოდება დაბალი, თუმცა გამოიტანეს გუნდი თავიანთ საჯარიმოდან თბილისელებმა. ონ შეტევაზე გადადიოდნენ ახლა ინტერის ფეხბურთელები. ბატონო და პაუზა. გუნდმა დატოვა მოედნის ფარგლები, აი საში გადარჩეს გუნდს. აი ხედავთ ინტერის ფეხბურთელს ნომერ 11-ს კრიცია დემეტრე. ბატონო, ისევ ინტერის ფეხბურთელები ისევ ხუთია 21 ნომერი. პაპანაძე ფლობდა გუნდს, დაიკარგა გუნდი და ჯიხვაშვილი სანდრო პირველი ნომრის მოთამაშე. ეს ეკრანებზე. მარჯვენა ფრთაზე ზუსტი გადაცემა ახლა მეცხრე ნომრის მისამართი ზუსტი გამოდგა როგორც გითხარი ეს გადაცემა ჯუგაშვილი დიახ კარგი იყო ამ ეპიზოდში მოედრი ცენტრი ისევ თბილისელები მე-13 ნომერი ცუცქირიძე სანდრო მარცხენა ცენტრი დაფასეს მომხდელი დარტყმა შორი მანძილიდან და ბურთს ადგილზე დახვდა ზედიაშვილი ოთო პატიმი სწორედ რომ ოთო ბურთს წინ ხელით გადაგზავნა ძლიერა ბურთი და ზუსტი გამოდგა ეს ასი და თუმცა დაკარგეს მაინც საბოლოო ჯამში რუსთაველებმა ბურთი უპატიო აუტი 2-2 შეიტანს თამაში შეიტანეს გოგოლაძე არ გათამაშობენ თავით ახლა დაცვაში თბილისელები, თუმცა დაკარგეს თბილისელებმა ბურთი ისევ იერიში ისევ მორიგი ფაზა რუსთაველების ეტევის ახლა კარგი მანევრირება დარტყმა და 21-მა ინტერის კაში დარტყმა კარგა შიხვაშვილი სანდრო ბატონო ნომერი არა ასანიძე საბა ისევ ასანიძე ზუსტი გადაცემა ფლობენ თბილისელები ბურთს მეოთხე ნომერი ბატონო ყუბანელი ვარსები თუმცა დაკარგეს ფეხლებმა ბურთი მარცხენა ფრთა და არა დარტყმა კარგია ის თბილისია, ინტერ თბილისია. მეცხრე ნომერმა მიიღო ბურთი ჯუგაშვილი ილია და ბურთმა დადო აუტი. აუტიდან ბურთს ჯუჯები შეიტანეს მეცხრე ნომერი დაერქვა. აპასიმიცა არა დარჩა თბილისელები არა არა შეიძლება უცბად აიყაროს. მეორე დაკარგოს ბალანსი. არა, ეგ რა თქმა უნდა, მაგრამ იქ პირს ხო არ დაგარგო. არა, ბალანს არ აქვს. აბანაძე კარგად მოაყვანა ერთი გზავით, კარგი ზუსტი გადაცემა. მე-11 ნომრის მისამართი. ფიჩია დემეტრეს მისამართი და ჯარიმა. გაჯარიმა. ამ ეპიზოდში და ფუთელის არაც დაიმსახურა. დემეტრე ფიჩია ყვითელ ფორმაში გამოწყობილმა ფეხბურთელმა მიიღო ფეხი. გააკვიკლეს ახლა 11 ნომერი ბატონო. აუდა შავიშვილი ლევანი რეფერი ბატონო აუდა ანგარიში არ 0-2 წინ 2-2 უკან არის საჭმა საჭმალი აუტიდან ბურთს შეიტანე 2-2 თავისუფლად თამაში. ეს მერე მოუმატებს და მოუმატებს. თავდაჯერებული ბავშვი. გრძელდება. რუსთაველთა შეტევა და ინგლისელები არჯერად ჩაწოდება მეტოქის კარის მიმართულებით და გოლი. გოლი შედევრი იყო გაიტანა. აბა მეტოქის კარში უბატონო. წეველიძე ილია. ნახავთ ეს ფეხბურთელი რა კარგი გოლი გაიტანა აბა. საჭმა მისცა ნიშანი. ჩაწოდება მეტოქის კარის მიმართულებით და გოლი. გოლი შედევრი იყო გაიტანა. აბა მეტოქის კარში უბატონო. წეველი 2-2. შეცვლები ხორციელდა. რამდენიმე თბილისელები მეოთხე ნომერი. აი მეცხრე ნომერი. ძელი გადაცემული. ეს სამართლოდ არ მინდა რა. ეს დაუმიზნე რა. ეს მაგრამ კარგავი რა, ვის უნდა დაუმიზნო, შვილო? დაუმიზნე რა თოფია? გამოწყობილმა ფეხბურთელებმა. თუმცა აი მუქი დაუმიზნე. ნახავთ მუქი, ზედ არა, გადავიდა აბა, გაატარა თბილისელმა და აუტიდან მუქი ჩაასწორა მეორე ნომერმა. ასანიძე საბა, თუმცა დაკარგეს თბილისელებმა ოკეი. კონტრიერისი არიან ბურთს ფორმაში გამოწყობილი ფეხბურთელები, თუმცა ნახევარ დარბაზში დაკარგეს მას ოკეი. ყვითლები მარჯვენა ხაზი არიან ხაზზე, კარგი თბილისელები, თუმცა ვერ დაიწყო. თბილისელები უმალ დაეუფნენ ბურთს. ყვითლები დარტყმა შორი მანძილიდან და დაბლოკეს დარტყმა. არიან რა კარგი ამ ეპიზოდში ახლა. თბილისელი ბატონო ომარაძე ვარდო ხორვატია როგორც დიახ, უკვე იპერიკი ბურთს პეტიაშვილი ოთო და წყნარად დაეწყა. მოედრი ცენტრი. გრძელდება. დაკარგეს თბილისელებმა ბურთის დარტყმა და მოწოდების სიმაგრესია ინტერის კიპერი სანდრო კირკვაშვილი. ზუსტი გადაცემა გამოიყენა მოედრი ცენტრი და დაკარგა მეცხრე ნომერმა. ომ შეტევა ახლა 2-2 შესრულებით, მაგრამ დაკარგეს 2-2 ხელებმა ბურთმა დაკვრა მოედრი ცენტრის ხაზი. დიდია როგორც არის ანგარიში. აი აუტიდან გამოაწოდეს. გოგოლაძე ნიკოლოზის ოჯა თვის ბურთმა დაკვა მოედრი ფარგლები კონკრეტულად კი გვერდითი ხაზი გადაწყვეტა ამ სიტუაციაში ბურთმა მიბატონო არ ცარობენ არ იცარობენ რაღაც გადასწავლელი აუტიდან ბურთს შეიტანა. კაცი რატოა? გოგოლაძე და დაკარგეს კონტრიერი. ნოდო! ოიცა იყო. კარგი გადაცემა ახლა. კარგი მეათე. შეიძლება იქ საფუძვლო მდგომარეობა, შეიძლება დარტყმა, ოჯა. დიახ. არ მოხდა ეს დარტყმა კარი ჩაცო თურმა, თუმცა მისასალმებელია ყოველთვის და დარტყმა მე-14 ნომერი მებაღიშვილი დაუძინი ზუყა ფეხბურთელი თავდამსხმელია და ეს დარტყმა არ მიზანს კი ბატონო. მოედნის ბურჯები. აქტორს უნდა გაიწეროს ის რა რაღაცა უნდა. კი ბატონო, გრძელდება შეხვედრა. აქ მარჯვენა მხაზე გადმოიტანე ბურჯები. 2-2 ფეხბურთელებმა 16 ნომერი გასვლა. აი მოედნის შუაში ბრძოლა და დაკარგეს ფორმაში გამოყოფილმა ფეხბურთელებმა ბურთი. მარცხენა ფრთა დაიშვით ამ შემთხვევაში მერვე ნომერი კარგად მიიწევს წინ. ჩაწოდება და არაზუსტი გახსნა კარიდან იქნება. ბედიაშვილი ოსო შეიტანს ბურთს თამაში. არა, სიკვაძე სანდრო გახდა ფეხბურთელი მარჯვენა მედვე. თამაშია კიდევ. კარგი გადაცემა უნდა და ბატონო, სიტაია თემური. ბატონო, მოთხური 2-2 ფეხბურთელები. მარჯვენა მესამე ნომერი საფათო მდგომარეობა. მოდი. არ გაწიებია წინა. ბურთი და ხედავ ისე ლიდერის ფეხბურთელები და მერვე ნომერი. კარგად ჩამოიტყო ახლა ეს ნომერი, კარგი ჩუმოძრაობები, აი ყოჭა მისასალმებელია კაც და ორ მეტოქეს. აქვს სივრცე ემზადება დასაქმად, თუმცა არა ძალიან მას და განიმუშა ეს ეპიზოდი. ბატონო, ყოჭა სიკვაძე სანდრო კარგი იყო ამ მომენტში. ბატონო, გრძელდება მატჩი. ბაჯო, ეხლა რა უთხარი მე გარე დაუმიზნე და თოფია შვილო. პაპანაძე ბიჭო, ეგ სხვა არის და დაუმიზნე არის თოფი შვილო. ნოტარისთვის დაუსრულებია ბატონო. ე მაგრა უშტეს. აი მარცხენა მხაზე. აი შე უნდა დაუმიზნე მაინც თოფია. სიკვაძე აქტიური. ძალიან კარგად. პაპანაძე 21 ნომერი მარცხენა ფრთაზე შეტევაზე გაცდა ერთ მეტოქეში ჩაწოდება და ბურთი აუტზე გადაადგილეს ახლა 2-2 ფეხბურთელებმა აუტიდან გადიან ფეხბურთელებმა. დარტყმა! წაწოდება ზუსტი გამოდგა ეს გადაცემა და რა ფორმებშია? ამას! ა? ინტერი რა ფორმით არის? ინტერი აგეს? ო, ორი-სამი. ეს სამი ტოლს ვაკეთებდი. ხო, აი ბურთმა დაკოვა მოედნის გვერდითი ხაზი. აუტიდან ბურთს შეიტანენ. ის თავის ფეხბურთელებს შეიტანენ. გრძელდება მათი იერიში. და აი დაცვაში რა კარგია. ინტერი. ისევ ბურთს პოვენ. ინტერის ფეხბურთელები როგორც ხედავთ ზანგისაცვალეს მათ და არტეს რუსთაველებს ნომერი 8 ოჩა ამ ფეხბურთელს ძალიან კარგი აქტიური ფეხბურთელია. სიკვაძე სანდრო ბატონო ისევ შეტევის მეორე ფაზა მეათე ნომერი ფლობდა ბურთს ამ ეპიზოდში. ომარაძე ვატო ბატონო აი ისევ თბილისელები შეტევა აქტიური აი კარგად ბურთი. კონჩეტევაზე არიან უკვე ლურჯები. კარგად გაიგდო წინ ბურთი ახლა. 2-2 ფეხბურთელმა. ორი ფეხბურთელი ეთამაშებოდა. ოჩა. კარგად გაისარჯა 25 ნომერი. რუსთაველი და ფერაძე გიორგი წყნარი იყო, თუმცა მოედანი არ იყო. დარტყმა გარიდან და რების მისია ამ ეპიზოდში. ფეხბურთელები თორი მანძილიდან დარტყმა და წყნარი იყო ახლა ლიდერი. სიყვაშვილი სანდრო ბატონო ნომერი პირველი ბატონო და ორი სტანდარტი 2-2 ფეხბურთელები. მეტოქის საჯარიმო და დაცვაში გრძელდება შეხვედრა. აი დარტყმა და წყნარი სიყვაშვილი სანდრო. დღესანიშნავად თამაშობდა ამ ეპიზოდში. დიახ. აი მოედლის ცენტრი 10-იანია ბურთთან ტომარაძე, ისევ კარგი მანევრები და კარგი მოძრაობები. დაიკავა ბურთი. ორი გერცი არიან რუსთაველი. 10-იანი არ იყო აქტივაში ამ ეპიზოდში. მოედლის ცენტრი. შეიძლება დარტყმა და აცდა, დიახ. 14 ნომერი მებაღიშვილი დაუპირისპირდა, უყანდა ახლო მანძილიდან და არ სააცილა ამ ეპიზოდში ეს დარტყმა და დარტყმა კარგია. აცდა ბურთი. ორი ვარ ჯერ. მიზანმა უნეწინა ამ პროექტს. პაუზა. დიახ, გაჭმა მისცა ნიშანი და განახლება შეხედრა. ბედიაშვილი ოთო. ამოშენა გადაცემა რუსთაველს მოკლე გადაცემები. აი რუსთაველები საკუთარი ეპიზოდი და ამ ეპიზოდში გახდა იმ ეპიზოდში კი ბატონო განახლდა შეხედრა კრიტანოს თამაში. მარჯვენა ფა დაიწყო. ძლიერი გამოვიდა ეს გადაცემა და მაგარი კარგია, მეორე ნომერი. ასანი საბა. არ გავიდა ეს გადაცემა, თუმცა ისევ 2-2 კარგი მოძრაობებია. ჩვენს ეკრანებზე და დაკარგეს ბურთს ფორმაში გამოცდილება. ისევ ბურთისთვის ბრძოლა, თუმცა მე-11 ნომერი ექია დემეტრე, აი გახდა მარცხენა ფრაზე, თუმცა იქ დაკარგა შეხიან ბურთი. კონჩეტევა და აი დაცვაში რა კარგია, მეოთხე ნომერი კი ბატონო. ობანოვი რასული ცენტრალური მცველის რა კარგი იყო ამ ეპიზოდში შეგახსენებათ თბილისელ მეოთხე ნომერს. აუტიდან ჯგუფს შეიტანენ 2-2 ფეხბურთელები შეიტანენ. იქ გაასამართლეს ინტერის მერვე ნომერი. ძალიან აქტიურია ბატონო. წინ გადაცემა თუმცა დაკარგეს ინტერესს და ბურთმა დატოვა მოედნის გვერდით. დიახ, დასრულდა შეხვედრა. ინტერი თბილისი 2-2, რუსთავი 0-3 გაიმარჯვა რუსთაველებმა. ჩვენც დავასრულოთ მატჩის პირდაპირი რეპორტაჟი მარაკანას სტადიონიდან. დიდი მადლობა მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან ერთად რომ ყავთ. თქვენთვის რეპორტაჟზე კომენტატორი ლაშა ზოგაძე დაუბრუნდა მომავალ შეხვედრამდე. ჩამოსვლა დაიწყო.